ლისი ტოპოგრაფი ლისის ტბასთან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კერძო დასახლებაა, რომელიც 240 ოჯახზეა გათვლილი. დღეს პროექტი განვითარების ახალ ეტაპზეა. პირველი მობინადრეები უკვე ცხოვრობენ საკუთარ სახლებში და უბანი ყოველდღიურად სრულფასოვან საცხოვრებელ გარემოდ ყალიბდება. პროექტში ნაკვეთების 85%-ზე მეტი უკვე გაყიდულია. თუმცა მსურველებს კიდევ გაქვთ შესაძლებლობა შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ნაკვეთი 1000 კვადრატული მეტრიდან. დღეს ჩვენი მთავარი პრიორიტეტია მობინადრეებისთვის უსაფრთხო, კომფორტული და მოწესრიგებული გარემოს შექმნა და შენარჩუნება. ამიტომ 2026 წლიდან უკვე ამოქმედდა ტერიტორიის მოვლა-პატრონობის სამსახური, რომელიც უბნის გამართულად ფუნქციონირებას უზრუნველყოფს. ამ ეტაპზე უკვე მოქმედებს 24 საათიანი დაცვა, ტერიტორიის ვიდეო მონიტორინგი, ვიზიტორების დაშვების კონტროლი და ტერიტორიის სარეკრეაციო და საერთო სარგებლობის სივრცეების მოვლა-პატრონობა. დღეს უბანი აქტიური განვითარების ფაზაშია, ვინაიდან 100-მდე სახლი უკვე მშენებლობის პროცესშია. ლისი ტოპოგრაფის მობინადრეებისთვის მნიშვნელოვანია ყოველდღიურ პროცესებში ტექნიკური მხარდაჭერა, ისევე როგორც უბნის ინფრასტრუქტურის გამართული ფუნქციონირება, რაც ჩვენი ტექნიკური გუნდის მთავარი პრიორიტეტია. ლისი ტოპოგრაფის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა ლისი ქლაბჰაუსია, მრავალფუნქციური სივრცე, რომელიც სპორტულ, სოციალურ და კომერციულ აქტივობებს გააერთიანებს. ამისთვის პროექტის ცენტრალურ ნაწილში გამოყოფილია თითქმის 1 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, სადაც ქლაბჰაუსი განვითარდება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს სივრცის პროექტირება, რომელიც მოიცავს ჩოგბურთისა და პადელის დახურულ მოედნებს, კაფეს და რესტორანს, ინდივიდუალური და ჯგუფური ვარჯიშისთვის განკუთვნილ სივრცეებს, 30 მეტრიან საცურაო აუზს ფართო ტერასით და კომერციულ სივრცეებს. სივრცე, რომელიც ლისის ტბის ტერიტორიას ახალ ფუნქციასა და დამატებით ღირებულებას შესძენს.